Грузинская ССР, есть ваш орден. Როგორც ოქროს ფონდის შენელობა უნდა დავამთავროთ, ასევე რა თქმა უნდა ფასადი მთლიანად და ფასადი მე მგონია კიდე შეიძლება უფრო ძვირი დაიდეს, იმიტომ ფართი უფრო საგზურა დიდი ფართია, ვიდრე ვთქვათ იგივე ოქროს ფონდი. ოქროს ფონდი არის ერთი 400-450 კვადრატი. ოჯახია და შეიძლება 4-დან მე მგონი 2 გასულია და 2 ცხოვრობს. ეს მარე უკვე რა. დაჭდება და დაგრევა უნდა დაიწყოს. ფრიგელი აფეთა მხარე მაინცო. დედელი აღვენილია. ფასადსაც ხედავთ, შეღებილია ზე. არის ჩატა და შეიძლება მეორე საათში სტარტ. ეს მეორე საათში და ეს საათში. შენი პანჯები საერთოდ გამოს. ეს არის ხო? ქვევით არის მუზეუმი. აი რომ მაგ ლოკაციონი რო ყავდა შენ პანჯი, ის მთლიანად განახლდა. ეხლა მომ დაგირთავდება ხო შეიძლება დარბაზში. ამ ყველაში უკვე მომცალებს არა. ეს იგი ვარდო ფასადია უკანა ფასადი და შენი. ამ შენი უკვე შეგი მთლიანად ხო ეხლა მთლიანად. გადახურვას მორჩი მთლიანად. მთლიანად იგი რო ყველაფერი გაგაკეთებული და ეს. მე და მალე დასრულდება ესა და ქვევით აი ეს რომ ესე იგი სანამ გარეთ გააკეთებენ შიგნით ქვედა ის მოხსნა საკვე რელსებზე და იმაზე აღძრო საუკუნოდ პრობლემა არ არის. ეს წყალი ჩადიოდა რაღაც ესენი აამაღლეს საქვია. ჩები აი ტია გუგური რაღაც ესენი ყველაფერი აქეთებს. არა ნუ ვერ არის.
დასავლებული ფასადი და მე ბოლოს სტადიაში შევარდი. სო ბოლოს შეიძლება. ე, აუცილებელი. შვილი ზოგადად მოასწრე. აუცილებელი. ხარჯი უკვე. სამჯერ ფაქტურაზე აეთ მუსი შეხურება. ველი სამეთებელია და ერთი დეზემბერი. ერთ დანლი გინდები. კიურა. შეიძლება მათ შეიძლება ნახო ძალიან ის არის დიდი სამართალი. ეს პრობლემა არ იქნება ბავშვებო. 120 წელს უცეს. თავი არის რომ ახლა ხარისხი რომ დაწებული გაქვს კარგად და რომ დააგვირგვინოს. ძალიანაც ეს აივნები სულ გადასაღები. აბლები ეს არ არის. თული აღარ არის. ფირაში მაქსიმუმ. ბავშვები ბევრი აღარ არის ჩემი. ფილოსოფიისთვის უნდა დავამთავრო. თეთრია ლაპარაკი. დაფამდე ის. აღარ დადგა. უნდა გადავამოწმოთ. და რა ერთი ფინა. იდება და ფობელი გამოუჩნდება პატრონი იქნება და აშენებს. ეს ფორშელება 10 წელი ერთი ობიექტია, მეორე 10 წელი მეორე ობიექტი იქნება. მე ეს კონტროლში გვეყოლება, თქვი რა ქვია, რომ რაც უნდა იმას ვერაში, რომ ეს ჩაჯდეს ამ არქიტექტურაში და ქალაქის არქიტექტურასთან ერთად თქვენ ძიმუშეებს და ერთობლივად უკვე შევთავაზებთ იმ სახეს, რაც აუცილებელია, რომ ამ რაიონს მიესადაგოს. სხვა გამოსავალი შეგვიძლია თქვენ აქეთკენ ახერხეს, რომ აბსოლუტურად არ ჩდება იმაში არ გითხარეს ეს სხვა სტილი. ხა ვიღაცა ვააშენეთ უბრალოდ თავის სახლი და უბანა ხარე უკვე აღარ არის. ამიტომ ეს ისე უნდა ნახოს. მაგა ჩვენ ამოთ აი ახონო ავარია ხა შეიძლება სანიაური კოლექტორები დაიმეორებინა და იქნება რაღაცა მოგეხმაროთ. აი ეს სოფლები ვაქნოთ ხოლმე და ჩემი წერილი საჭიროა. კი მე მაგის იმას მოგეძებდი. დავამუშავოთ და გავუშვათ და ხონს მივართოთ რომ შეიძლება პრობლემა მოგამოგვცხოთ და მე ვერ შევიდა მაგას. კარგი იქნება რომ თქვენი თქვენი ჩემი პირადი ხოლმე გავაკეთოთ. მithumeta საქართველოს სოციალური სისტემა ისაა. მაგის იმას მონახაზს გაგიკეთებთ და მე ვერ თქვენ კიდე რა გვაქვს. ჩავიდეთ აბა იქა, ხო რა ქვია? მეორე ეტაპზე უკვე ესენი შეიძლება მოხდნენ იმაში, მაგრამ იქნება რაღაც ერთი დიდი უკვე ყველა შეიძლება. ეტო საკუთრებაში, სახელმწიფო საკუთრებაში, ძეგლის სტატუსი მოხდა და ასე შემდეგ. მოგვიანებით ეს საკუთრება და დავწერთ რეალ
პიროვნებისთვის გადაწყდა ბაქოს მინიმუმი. ხალხი დასაფერე, ასაკაც დასაფერე, სამერ დასაფერე. მეორე მოსახლეობა შეიძლება ყოფა დასაფერებელია. მეორეა მოსახლეობა ბაქოში იქნება უდა. რიგი გამაგრებების გაკეთება, კეთების გამაგრება გაკეთება, ამიტომ ნოემბერში როდესაც ჩვენები დაიწყება თოვლი, პრობლემა აღარ ექნება. როგორია მე ძალიან ძისაა. და სწორი გზითაც ვიდიხარ. რომ დაიწყოს მაინც გადახურვა. იმერ ვიდი გადახურვის შემდეგ ასევე პარალელურად როგორც და ჩაწერითაც შენ მომასეზა ხო? რეალური ციფრები რეალური იქნება